გამოსავლის ძიებაში ჩვენგან არის ამის მხარდაჭერის სურვილი იმ პირობით რომ ისინი მზად იქნებიან კონსტრუქციული დიალოგის გასაგრძელებლად. Როგორი იქნება არჩევნების მეორე ტური დიალოგის პარალელურად? Საღამშვიდობისა ვიწყებთ დღის ქრონიკას რუსა შელიასთან ერთად. Პოლიტიკოსები ცდილობენ აწარმოონ დიალოგი გამოსავლის მოსაძებნად. დღეს ამერიკის შეერთებული შტატების ელჩის რეზიდენციაში ოპოზიციურ ლიდერებთან ცალ-ცალკე ინდივიდუალური შეხვედრები გაიმართა. იცით, რომ ამერიკის შეერთებული შტატებისა და ევროკავშირის ელჩების შუამავლობით მართველი პარტიისა და ოპოზიციის წარმომადგენელთა შორის მოლაპარაკების მაგიდასთან ორი შეხვედრა უკვე შედგა. დაგეგმილია მოლაპარაკების მესამე რაუნდიც, თუმცა მისი კონკრეტული თარიღი ჯერჯერობით უცნობია. აქვე გადაწყვიტეს, რომ ამერიკის შეერთებული შტატებისა და ევროკავშირის წარმომადგენელთა პოზიცია ოპოზიციური პარტიის რომლებმაც 31 ოქტომბრის არჩევნებში საარჩევნო ბარიერი გადალახეს, პარლამენტში უნდა შევიდნენ და სწორედ უმაღლესი საკანონმდებლო ორგანოდან იზრუნონ პრობლემური საკითხების მოგვარებაზე. Ამ თემაზე ვისაუბრებთ ჩვენ მიხეილ ყაველაშვილთან და ნოდარ ტურძელაძესთან ერთად, თუმცა მანამდე გეტყვით, რომ როგორც იცით, თბილისში მეტროსადგურ წერეთლის მიმდებარე ტერიტორიაზე სამართალდამცავები არიან მობილიზებული. იქ მდებარე ერთ-ერთ მიკროსაფინანსო ორგანიზაციაში სავარაუდოდ შეიარაღებული პირი შეიჭრა. მაკუნა აბულაძე გვერდება ახლა პირდაპირ ეთერში. მაკუნა, რა ვითარება ახლა, თუ შეგიძლია უფრო მეტი ინფორმაცია მოგვაწოდო? Rusa, bună privia, ჩვენ შეგვიძლია იმ ინფორმაციის მოწოდება, რაც უკვე ოფიციალურად უცხებისგან მივიღეთ. Სულ რამდენიმე წუთის წინ საპატრულო პოლიციის დეპარტამენტის უფროსმა ვაჟა სირაძემ გააკეთა განცხადება მედიასთან. Მისი თქმით, ამ დრომდე ერთი თავდამსხმელი იმყოფება მიკროსაფინანსო ორგანიზაციაში და 9 მძევალი ჰყავს მას. Არის თუ არა შეიარაღებული კონკრეტულად, აქვს თუ არა მას ხელყუმბარა, იმიტომ რომ მოქალაქეები საუბრობდნენ და თვითმხილველები აქ ამასთან დაკავშირებით, საპატრულო დეპარტამენტის, საპატრულო პოლიციის უფროსმა განაცხადა, რომ ამ კონკრეტულ საკითხებზე უკვე ეტაპობრივად მოგვიანებით გახდება დეტალები ცნობილი. ასევე ვაჟა სირაძემ მედიის წარმომადგენლებს მოუწოდა, რომ მოვერიდოთ ერთგვარად პირდაპირ ეთერებს, თუმცა ჩვენ ნამდვილად საკმაოდ შორს ვართ შემთხვევის ადგილიდან და ბუნებრივია სავარაუდოდ არ შევუშლით ხელს სამართალდამცველების სპეცოპერაციას. რაც შეეხება გამოძიებას, გამოძიება დაწყებულია სისხლის სამართლის კოდექსის 236 და 179 მუხლებით, რაც ყაჩაღობას და იარაღის უკანონო შეძენა შენახვა ტარებას გულისხმობს. ახლა ჩვენ შეგვიძლია მოვისმინოთ საპატრულო პოლიციის დეპარტამენტის უფროსის კომენტარი. წერეთლის გამზირზე მოხდა შეიარაღებული თავდასხმა ერთ-ერთ მიკროსაფინანსო ორგანიზაციაში. ადგილზე იმყოფება პოლიციური ჯგუფები. ჩვენს ხელთ არსებული ინფორმაციით მიკროსაფინანსო ორგანიზაციაში არის 9 მძევალი და ერთი შეიარაღებული პირი. დავასრულებ. გამოძიება დაწყებულია ფაქტზე, ყაჩაღობით და ცეცხლსროლი იარაღის უკანონო ტარებით. რაც შეეხება შეიარაღებას, ამ ეტაპისათვის დაზუსტებულ ინფორმაციას ვერ მოგახსენებთ. ასევე მინდა გთხოვოთ და მოგიწოდოთ მედია საშუალებებს, რომ შევწყვიტოთ ლაივ საშუალებებით პირდაპირი ჩართვა, ვინაიდან საფრთხეს უქმნის ეს როგორც მოქალაქეების, ასევე სამართალდამცავი ორგანოების წარმომადგენლების სიცოცხლეს დამეწმუნეთ და თავი შევიკავოთ დაუზუსტებული რაც შეეხება მოთხოვნებს და ყველა დეტალურ ინფორმაციას ეტაპობრივად მოგაწვით. ამ ეტაპისათვის მიმდინარეობს ღონისძიება. შესაბამისად ძალიან გთხოვთ, რომ ლაივ ჩართვები არ გავაკეთოთ და ასევე ინფორმაცია, რომელიც არ არის დაზუსტებული, არ გავავრცელოთ. მასთან მოლაპარაკებები უშუალოდ მოგახსენებთ და დამატებით კიდევ მოგახსენებთ ინფორმაციას.
ჯერჯერობით, როგორც მოისმინეთ, უცნობია არის აქვს თუ არა რაიმე კონკრეტული მოთხოვნა თავდამსხმელს. ცნობილია ის, რომ ამ წუთებში მიმდინარეობს სპეცოპერაცია, რაც შეხება წერეთლის გამზირს, სადაც ეს კონკრეტული მიკროსაფინანსო ორგანიზაცია მდებარეობს. საკმაოდ დიდი ტერიტორია შემოსაზღვრული ყვითელი ლენტით, ასევე ჩვენ მედიის წარმომადგენლები საკმაოდ შორს ვართ შემთხვევის ადგილიდან. ამ დრომდე მიმდინარეობს სპეცოპერაცია და ჯერჯერობით ჩვენთვის უცნობია, გათავისუფდა თუ არა ძევლებიდან ვინმე და დამატებითი დეტალები უკვე გახდება მოგვიანებით ცნობილი და ჩვენც ბუნებრივია მაყურებელს მივაწვდით ოდნავ მოგვიანებით. Macuna Abulaze, Gwertwebodat, dat era tlis gamziris mimdebare teritoriidan, neki devert khashe gakhsnebt rom chota khnis ingar khta tsnobili rom 9 mzevali imqopeba mikrosapinos organizatsiashi sadats ramdenime saatis tsin erti sheiaragebuli piri sheiqa chven bunebrivia im tsesebis da standardebis gatvalisinebit rats aris gatvalisinebuli aseti spetsoperatsiis gashukebisas vtovebt am kadrebs pirdapir etershi paralelurat ki vagzelebt chven stumrebtan saubars Mikhail Qavelashvili nadzlavtebis rayonis majoritarobis kandidatia pirveli მარი მოგესალმები ბატონ მიხაილ, დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობის მიღებისთვის. მოდი დავიწყოთ იმ პოლიტიკური მოცემულობით საუბარი, პოლიტიკური მოცემულობის შეფასებით, რაც გვაქვს ამ ეტაპზე. მართველი გუნდის პოზიცია, რომ მოლაპარაკების პროცესში ის არ განიხილავს დღის წესრიგში დააყენოს რიგარეში არჩევნების ჩატარების საკითხი და ამ შემთხვევაში აქვს მართველ გუნდს ასევე საკუთარი არგუმენტების წყება. მაგალითად ის, რომ 1500 უბანზე მეტის გადათვლა შესთავაზა ოპოზიციას, თუმცა ოპოზიციამ ამაზე უარი განაცხადა, ასევე ოპოზიციურ ფლანგს მართველმა გუნდმა შესთავაზა, რომ 20 საათიანი უწყვეტი ჩანაწერი განიხილა მათთან ერთად, თუმცა ამაზეც უარი მიიღო. მიუხედავად ამ არგუმენტებისა, ოპოზიციას ჯერჯერობით ისევ აქვს პოზიცია, რომ უნდა ჩატარდეს რიგარეში არჩევნები იმისთვის, რომ შედგეს ერთგვარი კონსენსუსი ამ ორ მხარეს შორის. თქვენ სად ხედავთ აი ასეთ აბსოლუტურად დაშორებულ პოზიციებს შორის კონსენსუსის წერტილს? სად არსებობს ეს, როგორ ფიქრობთ თქვენ? მოგესალმები, პირველ რიგში მივესალმები ტელემაყურებელს. გამოვეხმაურები ამ ფაქტს და აუცილებელია და მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ სამართლამცავებს მივცეთ საშუალება, რომ უსაფრთხოდ ჩატარდეს ოპერაცია და ის ადამიანები, ვინც ძევლად არიან, დარწმუნებული ვარ, რომ არ ექნებათ, ასე ვთქვათ, საფრთხის შემცველი არ იქნება, ყველაფერს გააკეთებენ ჩვენი სამართლამცავები, იმიტომ რომ უნდა მივცეთ საშუალება პროფესიონალებს, რომ მოქმედონ მაქსიმალურად, ასე ვთქვათ, პროფესიონალურად. რაც შეეხება არჩევნების თემას და იმ კითხვებს, რაც თქვენ დასვით, მოდი რუსა, რომ ეს დღეები არის პრინციპში ჩვენი საზოგადოების დიდი ნაწილი აკვირდება ყურადღებით მანამდე პირველი ტურის წინ. მთლიანად საარჩევნო პროცესი ყველასთვის თვალნათელი იყო, თუ რა მდგომარეობა იყო და მე ვერ წარმომიდგენია გაგზელება სიტუაციის იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენმა მოქალაქეებმა უმრავლესობამ გააკეთა არჩევანი შეფასებებით. ეს იყო ევროკავშირის სხვადასხვა, ასე ვთქვათ, საერთაშორისო ორგანიზაციების მხრიდან ყველა ერთხმად აღნიშნა, რომ იყო კონკურენტუნარიანი არჩევნები, შეფასებული იყო დადებითად, თუმცა იყო დარღვევები. ჩვენ ახლა ვინც საქართველოს მოქალაქეები, ვინც ამდენი ხნის მანძილზე ვაკვირდებით არჩევნებს, მონაწილეობთ არჩევნებში, დარწმუნებული ვარ, თუ ყველა თავის ანალიზს გააკეთებს ამ პროცესში, ყველა მიხვდება, რომ ეს არჩევნები წინა არჩევნებთან შედარებით ნამდვილად უკეთესი იყო და ესე მოვდივარ მთელი, არ ვიცი, წყება 2012-ის მერე, 2012 წლამდე რა ხდებოდა, ან თვითონ 2012-შიც ამასაც არავინ ვიხსენებთ, იმიტომ რომ იმდენად ბევრი დარღვევა იყო და იმდენად მიუღებელი იყო. ამერიკის შეერთებული შტატების ელჩსა, ასევე ევროკავშირის ელჩს, რომლებიც არიან ფასილიტატორები ამ დიალოგის პროცესში, აქვთ პოზიცია, რომ ბოიკოტი არ არის ის მისაღები ფორმა, რომლითაც უნდა იბრძოლოს საკუთარი პოზიციების დასაცავად ოპოზიციურმა ფლანგმა. თუმცა აი მაინც მინდა კითხოთ, სად არის აი შეთანხმების წერტილები? გავიგეთ, რომ რიგარეში არჩევნები მართველი გუნდისთვის არ დგას დღის წესრიგში და თქვენც აღნიშნეთ, რომ ამაში საერთაშორისო პარტნიორების მხარდაჭერაც აქვს დღეს ქართულ ოცნებას, რომ ლეგიტიმურია ეს არჩევნები და არ დგას მისი განხილვის საკითხი დღის წესრიგში. თუმცა აი სად უნდა შეთანხმდეს ოპოზიცია და მართველი გუნდი, თქვენ როგორ ფიქრობთ, რა იქნება გამოსავალი იმისთვის, რომ ქვეყანას ყავდეს მრავალპარტიული უმაღლესი საკანონმდებლო ორგანო?
principi, ramocemulul țării, ucă izleva, imisa și oale basrum, raval partiului parlamentic, ucă oale bahom, tata, în opozițiuri partiei, vinsca de la habarieri, ucă țarmot geniliaro, tina, se ducă parlamentan și dar ebit, sra partia țarmot genilida, ucă izleva, imisa sa zeblu basrum, vela temaze, mohtez debate bita, vela se ducă țar, ce nu codextan mimarte bașitu schwa, damok idebule, ba imisa uprometat gamcirvale, o suprometat tavisupali, o sar ce nu bi. Acșe guizliaro, parlamentis tribuna gamovi, că nu da parlamentis tuiton roli, tu ce în sa parlamentul pe care n-a gauftit. Eha, vacu idebi, mes otricelia, ho parlamentis euriui, ca uizalian beuricule ba mohta. Imdenat ștambeș David, mișnolovani, sa kithebs, vihilau, dita, tunta cis, damok idebule, ba, cira, zalian strapat guinda, ce în rom, vela peri, atât idealul at condes, magram, nu, tavis tava, dro, arizleva, imisașoale, baza, ce în zvitar debit, am procesi. Eha, rusa, ce în mitharirom, am situația și rogor unda mohtes da ahlo, beseț procesi, iar, at ma unda, vela naira, tum zao bari, imisrom, ragas naira, tunda moila paracot, magram, nenela unda da ahlo, det, adecvatul robastan da rialo bastan, ra rialo bari, spom, ta darts mune bolivar. Ჩვენი საერთაშორისო პარტნიორები, ფასილიტატორები, რომლებიც ამ პროცესში მონაწილეობას იღებენ და დარწმუნებული ვარ ისინი დამკვირვებლის როლში არიან და სწორედ ამ ასე ვთქვათ საკითხებს, რომელიც შესაძლებელია რომ დაახლოს ერთმანეთთან განცალკევებული ასე ვთქვათ ერთმანეთთან დაპირისპირებული მხარეები არის შეხების წერტილები, თუმცა ai scuata șoris, s-a interesat cu atât rom, ca ați scuata inept opoziții, randenime politicosat, s-a acus când scuata buliazi, rimati colegi, vizgan când scuata, ma galtet salome, s-a mata șuma, când ați scuata rom, boicot, armoiton, au fost oret, ai scuata scuata ele, boicot, când ați scuata, contextul colo șem troași, aseti, cohom, anu, erst partiul parlament, este mire, pa aromat, e bubas nișna, scuela, stuis, da, i s-a îmbobstrom, colo șem troași, mi aseti, și tabiș, lubat, am ceram, mă uțo de თავის კოლეგებს მოემზადონ 2021 წლის არჩევნების თუ ისანუ ეს იქნება ყველაზე ოპტიმალური გამოსავალი ამ შექმნილი ვითარებიდან. ვის აწყობს? აი ფაქტია რომ განსხვავებული მოსაზრება არსებობს ოპოზიციურ ფლანგშიც მათ სამოქმედო სტრატეგიასთან დაკავშირებით. ვის აწყობს დღეს სვლა რადიკალიზაციის სცენარით როგორ ფიქრობთ იმისთვის რომ გარკვეულწილად არ მოხდეს შეთანხმება მართველ გუნდსა და ოპოზიციურ პარტიებს შორის. ვისი დღის წესრიგი შეიძლება ეს იყოს ან რას აძლევს ასეთი რადიკალიზაციის სულელობა ქვეყანას პირველ რიგში. Ხო, ხა მე მიწევს ისე საუბარი, თითქოს ექსპერტი ვიყო, მე ვარ მხარე ქართული ოცნების წარმომადგენელი, რომელსაც ხვალ აქვს მეორე ტური და ჩვენს ამაზეც ვისაუბრებთ აუცილებლად მეორე ტურიდან დაკავშირებით, თუმცა ყველას მოუწოდებო ჩვენ ეს პროცესი, რომელიც დაწყებული იყო წინა საარჩევნო ის შეხვედრები და ასე შემდეგ, მივიყვანოთ ლოგიკურ დასასრულამდე და დარწმუნებულ ესეც მოხდა, იმიტომ რომ ჩვენ თანმიმდევრული ვიყავით მთელი ეს პროცესი. Da, magalitia, imisi, rogor unda mi iqo monatsileoba, rogori unda iqos, ase vtkva, tsamqvani partia, da rogori urtiertoba unda kondes mas tavis amorchebeltan da sazogadoebastan da amas, ratkma unda, kharvezebi qoltvis ari, magram am dgomareobashi chemtvisats gasakviri iqo da sasemonot gasakviri iqo pozitsia vtkva, aseve Grigol Vashadis da Salome Samadashvilis gamostileba, radgan am nabijs khedaven isini da să ida unda gamodiodet, mi-u credeva timi sarut, orieta stormet oșit, zalian bebric, abrazebuli, adamiani, rumasat, trem de ciuen, guachilic, epsta, asetuat, samartrianta, ceile baru, ardau saget, izzala, rumelic mașin, țin aheli suplebaziari, sau barde, ciuene, sargavitualistine, dam castra, dar mă vechețit, acați givem dgomareo barilum. Tu ჩვენ თანხდებით და მე მგონი ყველაფერს უნდა დავარქვათ თავისი სახელი. Აქ არის ერთი ძალა და ამ ძალაშიც გამოიკვეთა რომ განსხვავებული მოსაზრებები არსებობს შიგნით და ეს იყო ჩემთვის სასიამოვნო გასაკვირი რომ თუნდაც სალომე სამადაშვილი და გრიგოლ ვაშაძე სხვა განსხვავებული ასე ვთქვათ შეთავაზება იყო საზოგადოების მხრიდან და საზოგადოების მიმართ და ასევე კი ბატონო arara, davam taure brari, mișnolovani, acari erti zala, da tu amas, carga, dai nahaven, da tu aketken, cava, teli procesi, dai nahaven, vi nahten situații s radicalizacijas. Acari zalijam mișnolovani, da amas, gverdi, arunda uvarot, da nel albat, ez, mola parakebis, procesi, ikam de una, mi vides rom, tu čven, vinda šerigeba, tu čven, vinda rom, ჩვენ ერთი ქვეყანა გვაქვს, გვინდა რომ ჩვენი ქვეყანა დემოკრატიულად განვითარდეს. Ხო ჩვენ წარმოვადგენთ ჩვენი პროგრამა და გვინდა რომ 24 წელს გავხდეთ ევროკავშირის წევრები. Ყველაფერი იქით მიდის, პარტნიორი ჩვენი ქვეყნები, აგერ ამერიკის
შეერთებული შტატები, ევროკავშირი, ყველა მხარს გვიჭერს და განსაკუთრებით გამოყოფს საქართველოს როლს. ხო, ამაში თუ ყველა თანხდებით და ნელ-ნელ აქეთ უნდა წავიდეს, ვინც რაღაც აზროვნება, ადეკვატური იქნება ოპოზიციურ ფლანგზე, ის ახალი პარტიები, რომლებიც მიუხედავად იმისა, მწვავე კრიტიკით გამოირჩევიან ხელისუფლების მიმართ, თუ ერთი ქვეყანა და სამშობლო და ამის ამ განცდით არიან წარმოდგენილი, დარწმუნებული ვარ am gzaze, ყველა დავინახავთ, ვინ ახდენ სიტუაციის რადიკალიზაციას. Ბატონო მიხეილ, ის რომ რადიკალიზაცია არ არის საზოგადოების დაკვეთა პირველ რიგში, საზოგადოების უმრავლესობის დაკვეთა, ეს გამოჩნდა პირველ ტურში, სადაც ძალიან მაღალი აქტივობა დაფიქსირდა ამ არჩევნების მიუხედავად იმისა, რომ ქონდა ეს არჩევნები ჩატარდა პანდემიის პირობებში და მიუხედავად ამისა ძალიან ბევრმა მოქალაქემ საკუთარი პასუხისმგებლობა, სამოქალაქო პასუხისმგებლობა აიღო და მივიდა დააფიქსირა საკუთარი არჩევანი საარჩევნო ყუთთან მეორე ტურში ახსენეთ თქვენ და ხვალტარდება ასევე ძალიან მნიშვნელოვანი არჩევნები მეორე ტური, რომლის პარალელურად იგივე ოპოზიციური ფლანგის მხრიდან გვესმის, რომ ეს არის ფარსი, ხვალინდელი არჩევნები და მასში არ უნდა მიიღოს მონაწილეობა ამ მრჩეულმა. იმ ფონზე, როდესაც ქვეყანას ჯერ კიდევ საზოგადოებაში ან ვითარდებით ამ მიმართულები, თუმცა ჯერ კიდევ ასამაღლებელია საარჩევნო კულტურა მოქალაქეებში პირველ რიგში და მართლაც ყველა საკითხი უნდა წყდებოდეს არჩევნების გზით პოლიტიკური საკითხის გულისხმობ. აი ამ ფონზე ნიჰილისტური განცდის დათესვა მომშველში, რომ არ უნდა მიიღონ მათ არჩევნებში მონაწილეობა. რატომ არის დღის წესრიგში, როგორ ფიქრობთ მათი მხრიდან და ხვალინდელი არჩევნების მნიშვნელობაზეც ვისაუბროთ აქ. მე ჩემ შეფასებას გავაკეთებ ჩემი საზრით საზოგადოება ბევრად უფრო მზად არის ვიდრე ჩვენი ვთქვათ ოპოზიციური პარტიები, რომელსაც სხვათა შორის საზოგადოების არც თუ ისე მცირე ნაწილმა მათ მისცა იმის საშუალება, რომ პარლამენტში შესულიყვნენ. მე როცა ამ პროცესში ხა მაჟორიტარობის კანდიდატი ვარ და ვეცნობოდი სიტუაციას მანამდე, ეს გამოცდილება რაც დაგვიგროვდა, არიან ადამიანები, ვინც განაცხენებული არიან, ასე ვთქვათ, მიუღებელია მათთვის ნაციონალური მოძრაობა და ასევე განაცხენებული არიან ქართულ ოცნებაზე, ხო, რაღაცები ყოველასთვის სესიკეთები, რომელიც კეთდება ვერ შეეხო ბევრ ადამიანს და რაღაცა სახით გაბრაზებული ადამიანების სიცხვი, რა თქმა უნდა, არის საქართველოში, ხო? ამ ადამიანებმა დაიწყეს ზებნა, ასე ვთქვათ, ალტერნატივის, მესამე ძალის, სხვადასხვა პარტიების, სხვადასხვა პიროვნებების, რომელიც წარმოჩენილი არიან, ასე ვთქვათ, პოლიტიკურ ველზე და მათ გააკეთეს ეს არჩევანი. და მე უკვე მესმის ამ ადამიანების გულისწყრომა, რომ ამ არჩევანის შემდეგ ეს ადამიანები, რომლებიც უნდა შემოსულიყვნენ პარლამენტში, უარს იძახიან და შეუერთდნენ ამ ბოიკოტს, რომლის სათავეშიც არის ნაციონალური მოძრაობა თავისი ბელადით, ხო? ამის გამო არიან განაცხენებული და რისი თქმა მინდა იცი რუსა, რომ ჩვენი საზოგადოება მზად არის და სწორედ ჩვენი საზოგადოების განწყობით ხდება ეს მოლაპარაკებები და როგორმე დარწმუნებული ვარ, უნდა მივიდეს იმ ნიშნულამდე, რომ დაინახონ საზოგადოებრივი განწყობა. ხო, დავინახეთ, რომ თავადაც იძახიან, რომ არ უერთდება თავისი მომხრეებიც კი არ უერთდებიან ამ ბოიკოტს და ქაოსს და ასე ვთქვათ მიტინგებს და ასე შემდეგ. ხო, შეიძლება ხა ცხა პარტია იყოს წარმოდგენილი და 7000 კაცამდე ვერ შეაგროვოს, ხო? როცა იხსენებენ 2012 წელს, მაშინ 200000-მდე 250000 ადამიანი იყო გამოსული ქართული ოცნების მხარდამჭერები. 250000 ადამიანი, რომელსაც ცვლილება უნდა. ეს ადამიანები გვეუბნებიან, რომ ჩვენ საზოგადოება ცვლილება უნდა და 7000 ადამიანი არ გამოდის გარეთ. ეს ხო ნონსენსია. ხო, ამას ყველა უყურებს. საქართველოს მოქალაქეებს ჩემი პირველი გზავნილი და ჩემი ასე ვთქვათ თანამოაზრეების იყო, რომ სტაბილურობა, მშვიდობა და სტრაფი განვითარება, რომელიც აი სამი მნიშვნელოვანი კომპონენტია, რომელიც ჩვენს ქვეყანას ამ ეტაპისთვის სჭირდება. ვინც ამ სამ კომპონენტს არ შეუერთდება, ის დარწმუნებული ვარ, გარიყული იქნება ხვალდაზეკ პოლიტიკური ველიდან, იმიტომ რომ დაიღალა ჩვენი საზოგადოება, დაპირისპირება. ბატონო მიხეილ, თქვენ იცით, ბოდიშს გიხდით, რომ გაწყვეტინებთ, თქვენ იცით, რომ ჩვენ გვაქვს პარალელურად კადრი წერეთლის მიმდებარე ტერიტორიიდან და მე მინდა წავიკითხო შინაგან საქმეთა სამინისტროს განცხადება, რომელიც ცოტა ხნის წინ გავრცელდა. პოლიცია მობილიზებულია თბილისში აკაკი წერეთლის გამზირზე, ერთ-ერთი მიკროსაფინანსო ორგანიზაციის ოფისთან. პირველადი ინფორმაციით, ოფისში შეარაღებული პირი არის შეჭრილი თავდასხმის შესახებ შეტყობინების მიღებისთანავე. პოლიციის თანამშრომლებმა მყისიერი რეაგირების რეჟიმში შემოსაზღვრეს შემთხვევის ადგილის მიმდებარე ტერიტორია. ამჟამად ადგილზე მობილიზებული სამართალდამცავები ატარებენ ყველა საჭირო და გადაუდებელ ღონისძიებას, ასევე მიმდინარეობს საგამოძიებო და ოპერატიული ღონისძიებები. შინაგან საქმეთა სამინისტრო მოუწოდებს მედიის წარმომადგენლებს დაიცვან უსაფრთხოების ნორმები, თავ
თავი შეიკავონ როგორც უშუალო შემთხვევის ადგილზე მიმდინარე მოვლენების ტირაჟირებისგან, ასევე გადაუმოწმებელი ინფორმაციის გავრცელებისგან. ცეცხლსასროლი იარაღის მართლმსაწინააღმდეგო შეძენა, შენახვა ტარების და ყაჩაღობის ფაქტზე გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 236 და 179 მუხლებით დაიწყო. ჩვენ ვწყვეტთ ტრანსლირებას წინ წერეთლის მიმდებარე ტერიტორიიდან და იქ განვითარებულ მოვლენებზე უკვე საინფორმაციო საშუალებებით, მომდევნო საინფორმაციო საშუალებების საშუალებით შეიტყობთ. ბატონო მიხეილ, დიდი მადლობა. კიდევ ერთხელ მინდა მიმართოთ ამომრჩევალს ხვალინდელ არჩევნებთან დაკავშირებით, ძალიან მოკლედ და შემდეგ უკვე ნოდარ წურძელაძე შემოგვიერთდება პირდაპირ ეთერში. ხო, გამოვიყენებ ამ დროს და მივმართავ ჩვენს ამომრჩევალს, რომ ხვალ კიდევ ერთხელ თავისი მოქალაქეობრივი ვალი, ღირსეული არჩევანი გააკეთოს და მობრძანდნენ საარჩევნო ყუთებიდან, იმიტომ რომ მნიშვნელოვანია. მათი მხარდაჭერით არის ზუსტად, რომ ჩვენი ქვეყანა სტაბილურად და მშვიდობით და ასე ვთქვათ, განვითარებაზე ორიენტირებული, რომელსაც ჩვენ ასე ვთქვათ, დაუდეთ სათავე, რომ გვინდა რომ ევროკავშირში 2024 წელს შევიდეთ, სწორედ ჩვენი მოქალაქეების ხარდაჭერით მოხდება ეს ყველაფერი და ხვალ უკვე ჩვენ მამომრჩეველმა ეს ითის, მაგრამ უბრალოდ შევახსენებ კიდევ რომ მოვიდნენ და დააფიქსირონ თავისი ღირსეული არჩევანი. ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა. გისურვებთ წარმატებებს. მიხეილ ყაველაშვილი ნაძალადევის რაიონის მაჟორიტარობის კანდიდატი იყო, დღის ქრონიკის პირველი სტუმარი და ახლა შემოგვიერთდება ვაკის რაიონის მაჟორიტარობის კანდიდატი ნოდარ ტურძელაძე. საღამშვიდობისე ბატონო, ნოდარ, დიდი მადლობა რომ მიგდეთ გადაცემაში მონაწილეობას. ძალიან ცოტა დრო დაგვრჩა, ამიტომ პირდაპირ მეორე ტურებით დავიწყოთ თქვენთან საუბარი, როგორ ემზადებით ხვალინდელი დღისთვის? უფრო მეტ მხარდაჭერას ელოდით თუ არა პირველ ტურში? მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის პირველ რიგში. როგორც მოგეხსენებათ, უპრეცედენტოდ დიდი რაოდენობა იყო ჩემი კონკურენტების, ვაკეში 22 კონკურენტი ყავდა. შესაბამისად ის პროცენტები რაც ავიღეთ, დამაჯერებლად გამიმარჯვეთ, როგორც მოეხსენება საზოგადოებას, მინდა ვისარგებლო შემთხვევით და მადლობა გადავუხადო პირველ ტურში აქტიურობისთვის ყველა ამომრჩეველს და ასევე ვისარგებლო შემთხვევით და მოუწოდო მათ რომ მიაქტიურონ ხვალ, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანი დღეა და აუცილებელია რომ ხვალ აუცილებლად დააფიქსირონ მან თავიათი აზრი არჩევნებთან მიმართებაში. თქვენს მინდა კითხოთ მოწოდებაზე ოპოზიციური ფლანგის მხრიდან, რომ არ მიიღონ ხვალინდელ არჩევნებში მონაწილეობა. რამდენად სწორია, როდესაც აი საკითხი პოლიტიკურად წყდება რეალურად, ხომ? რამდენად სწორია აი ამ პროცესების პარალელურად ამომრჩევალს მოუწოდო, რომ არ მიიღოს მეორე ტურში მონაწილეობა? რა ალტერნატივა არის მაშინ სხვა თუ არა არჩევნები? არაერთხელ გავაკეთეთ ამასთან დაკავშირებით განმარტებები და კიდევ ერთხელ ვიტყვი ჩემს აზრს, რომ რა თქმა უნდა არ არის სასიამოვნო, რასაც აკეთებენ ისინი, ეს დესტრუქციული მიდგომა, ქმედება, რასთან დაკავშირებითაც არა მარტო ჩვენ, არამედ საერთაშორისო საზოგადოება, ჩვენი მეგობრები, ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტი, ეუთო ოდირი, პრაქტიკულად ყველა მოუწოდებს მათ, რომ მსგავსი ქმედებები არ წარადგება ჩვენი ქვეყნის განვითარებას, წარმატებას, წინსვლას, ხო? სამწუხაროა, რომ ესე აკეთებენ, თუმცა მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ ხვალ ყველანი ერთად გავიმარჯვებთ და საქართველოს პარლამენტში წარმოდგენილი იქნება მომავალში, როგორც ქართული ოცნების გუნდი, ასევე ოპოზიციის წარმომადგენლები. ბატონო, რაც შეეხება მიმდინარე პოლიტიკურ პროცესებს და დიალოგს, რომელიც იმართება მართველ გუნდსა და ოპოზიციას შორის, თქვენ სად ხედავთ გამოსავალს ამ შემთხვევაში და რამდენად აუცილებელია ყველამ, ყველა ფლანგმა გაიაზროს უმაღლეს საკანონმდებლო ორგანოში ყოფნის და იქ არსებული ბერკეტების გამოყენება ქვეყნის დემოკრატიული პროცესების განსავითარებლად და იმ ეკონომიკური გამოწვევების დასაძლევად, რის წინაშეც რეალურად ვდგავართ განსაკუთრებით პანდემიის პირობებში? როგორც იცით, ორი რაუნდი უკვე ჩატარდა ფასილიტატორების თაოსნობით შეხვედრები. იცით, რომ დღესაც აქტიურად მიმდინარეობდა შეხვედრები ოპოზიციის წარმომადგენლების ელჩებთან. ასევე დარწმუნებული ვართ, რომ იქნება მესამე რაუნდი და იმასაც ვფიქრობ, დარწმუნებული ვართ ამაშიც, რომ კონსენსუს აუცილებლად მივაღწევთ, იმიტომ რომ სხვანაირად წარმოუდგენელია ჩვენი ქვეყნის მომავალი. აქ არ არის ჩვენზე მარტო საუბარი, ხო? აქ არის საუბარი საზოგადოებაზე, მათ კეთილდღეობაზე და მით უმეტეს თქვენ აღნიშნეთ ჩვენ გვიწევს პანდემიასთან ბრძოლას, როგორც მთელ მსოფლიოს და განსაკუთრებით ეხლა გჭირდება
consolidireba imistuis rom sazogadoebis qetelghobistuis gadaudgat მათ შორის პარლამენტიდან არაერთი მნიშვნელოვანი ნაბიჯი. არჩევნების დასრულების შემდეგ ჩვენ ვისმენდით ოპოზიციური პარტიების ბრალდებებს თქვენი მისამართით, რომ არჩევნები გაყალბდა, ძალიან ბევრ ბიულეტენში იყო დისბალანსის პრობლემა, ასევე ის, რომ არ ჟდებოდა გარკვეული რიცხვები, რაც ბიულეტენში იყო მითითებული. თუმცა ამის მიუხედავად ჩვენ გვესვის მართველი გუნდისგან, რომ შესთავაზეთ თქვენ ოპოზიციურ ფლანგს 1500-ზე მეტი საარჩევნო უბანი გადათვლილი იყო. Ასევე 20-ათიანი უწყვეტი ეთერი ყოფილიყო განხილული ოპოზიციასთან ერთად, თუმცა ამაზე მართულმა გუნდმა მიიღო უარი. Რა ხდებოდა თქვენს რაიონში არჩევნების დღეს და რამდენად იყო დასაბუთებული ის ბრალდებები, რაც გესმოდათ თქვენ ოპონენტების მხრიდან? Უყურეთ, პირველ რიგში უფრო მეტი ინფორმაცია რო ქონდეს საზოგადოებას, დავიწყოთ იქიდან, რომ ჩატარდა არაერთი კვლევა სხვადასხვა ტელევიზიების დაკვეთით, ასევე ჩატარდა ეგზიტ პოლები. Ყველა ეს კვლევა და ეგზიტ პოლი ადასტურებდა იმას, რომ დამაჯერებლად ლიდერობდა ქართული ოცნების გუნდი. Ამასთან ერთად თქვენ იცით, რომ ჩატარდა ესე ვთქვათ პარალელური დათვლა, იცით, რომ გადაითვალა საჩივრების საფუძველზე უპრეცედენტო რაოდენობა უბნების 29 უბანი, რაც შეადგენს დაახლოებით 1% მთელი საარჩევნო უბნებისა. ასევე ჩვენს მიერ იყო შეთავაზებული 1500 უბნის გადათვლა, ასევე იყო შეთავაზებული ყველა იმ ვიდეო ჩანაწერის ნახვა, რაც დაახლოებით 3000 უბანზე ჰქონდა ჩვენ განთავსებული. ასევე ჩვენს მიერ იყო შეთავაზებული დებატები, რასთან დაკავშირებისაც იცით თქვენ მათი პოზიცია ოპოზიციის, რომ არ მიიღეს მონაწილეობა. ყველა ამ არგუმენტიდან გამომდინარე, ჩვენ ამტკიცებთ, რომ ჩვენი სიტყვების და საუბრის უკან დგას არგუმენტები და ფაქტები, მათი საუბრის უკან არ დგას არგუმენტები და ფაქტები. და მთავარი რა არის საზოგადოებისთვის? ეს არის სიმართლე. კი ბატონო, და რაც შეიძლება კონკრეტულად ჩვენ რაიონს, ვაკის რაიონში არანაირი ექსცესი არ მოხდარა. არჩევნებმა ჩაიტარა 7 გარემოში, სადაც საზოგადოებას ჰქონდა საშუალება იყო დაცული ფუნდამენტური უფლება აზრის გამოხატვის და ჰქონდა საშუალება 7 გარემოში გამოეხატა თავისი აზრი და დაეფიქსირებინა თავისი აზრი. კი ბატონო, და რადგან უკვე რამდენიმე საათია მართლაც დარჩენილი ხვალინდელ არჩევნებამდე, მინდა გთხოვოთ მიმართოთ თქვენს ამომრჩევალს, რატომ უნდა დაგიჭიროთ თქვენ მხარი და რა გეგმებით შედიხართ უმაღლეს საკანონმდებლო ორგანოში? Ძალიან მნიშვნელოვანია, კიდევ ერთხელ მოუწოდებ საზოგადოებას, რომ მოვიდნენ, იაქტიურონ ხვალ. ჩვენ გუნდს აქვს არაერთი მნიშვნელოვანი გეგმა. ჩვენ უნდა განმოვითაროთ ეკონომიკა, ჩვენ პირველ რიგში უნდა უპასუხოთ ამ გამოწვევას, რასაც COVID პანდემია ქვია. ყველა მიმართულებით აუცილებლად უნდა განვითარდეს ჩვენი ქვეყანა და შესაბამისად მოუწოდებ საზოგადოებას, რომ პირდაპირი კომუნიკაციით, როგორც ჰქონდა მე მოგესენება 5 წელს განმავლობაში ვიყავი ვაკის რაიონის გამგებელი, იდენტიფიცირებული გვაქვს მათ წინაშე არსებული პრობლემები და გამოწვევები და შესაბამისად ყველაფერს გავაკეთებ 4 წლის განმავლობაში, რომ ის გამოწვევები იყოს მოგვარებული და 2024 წელს ნაკლები პრობლემით შეხვდეს ჩვენი საზოგადოება. კი ბატონო, დიდი მადლობა. კიდევ ერთხელ ვთქვათ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი დღეა ხვალ, არჩევნების მეორე ტური ტარდება. გესურვებთ წარმატებებს. ნოდარ ტურძელაძე, ვაკის რაიონის მაჟორიტორობის კანდიდატი იყო, დღის ქრონიკის დასკვნითი ნაწილის სტუმარი. დღის ქრონიკა ამით დასრულებულია. შეხვდებით ერთმანეთს ორშაბათს და კიდევ ერთხელ გეტყვით, რომ წერეთლის გამძირზე მიმდებარე სპეცოპერაციასთან დაკავშირებით თქვენ მეტ დეტალს შეიტყობთ შემდგომი საინფორმაციო გამოშვებებიდან. ნახვამდის.